გისალმებით, თვითფესო მეგობრებო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მომხიბვლელი ქალბატონი მყავს მე დღეს ხაზზე, ამ ქალს ძალიან უყვარს თავის მოწესრიგება, რაღაც აი სულ რომ სუნამოთი დაუშვოთ რაღაცა გამორჩეული იერით თუ რაღაცა რომ მიდის და თავისი შლეიფი მიყვება. ესეთი ტიპაჟი არის. იმედგაცრუებული და ესე ვთქვათ შესაძლებელია რაღაცებზე ზურგშექცეული ხართ ამ ეტაპზე. ეს არის წინა სიტყვა, ნახოთ რა იქნება პირადში მინდოდა გაშლა. ესე იგი თქვენს პირადზე ხართ ესეთ პოზიციაზე, ხო? კარგით, ნახოთ რა იქნება თქვენთვის, რა ცვლილება იქნება, რა მოხდება პირადში. გრავცნაურია. აქ ვიღაცა მართლა ესე გადაწყვიტა გრავცნაურია, იმიტომ რომ ეხლა აქ მონასტერში თუ მიდიხართ მე რატომ მისმენთ და ამ შემთხვევაში, რა ვიცი, ის ცოტა ხედავთ ხო რა დამემართა, მაგრამ ესე გამოურიცხავ ახლა ეს, რა ვიცი, ცოტა მოულოდნელი კი არა, მართლა მოულოდნელია ჩემთვის, მაგრამ აქ აშკარად არის, რომ ვარი თქვით თქვენ. რატომღაც იმ დონეზე ხართ, შეიძლება იმედგაცრუებული თუ რაღაც ვერ ხედავთ თითქოს პირადში, თქვენს პირადში, ხო, წარმატებას. პირდაპირ მე ვფიქრობ, რომ განაცხადეთ ვარი, ოღონდ ეს უკვე თქვენ რა ეგრეგორშიც ხართ, ხო, რომელი სარწმუნოებას ვინც ახართ, არ აქვს მნიშვნელობა. პირდაპირ რაღაცა მაღალ ძალებს მოდი განუცხადეთ, რომ არა, ეს არ იქნება, არ მოხდება და ასე შემდეგ. კარგი, რა იქნება პირადში თქვენთან ესე? ხო, მაგრამ თქვენ აჩერებთ, აი ამ ენერგიით აჩერებთ თქვენს პირადს. ეს ხომ არ იყო, მოდი ასე ვიტყოდი, წარსულში შეიძლება ვიღაცამ წამოხვედით მონასტრიდან. ან რაღაც როგორი რამე იცით, თითქოს თქვენ აჩერებთ, თქვენი ენერგია აჩერებს აქ პირადს. მე პირდაპირ ვხედავ, რომ სინამდვილეში აქ თითქოს ვიღაც ტრიალებს თქვენს ირგვლივ და არის ადამიანი, რომელსაც საკმაოდ ასე ვთქვათ, ბედში გიზის, მოკლედ კი, ბედში არის. კარგით ვნახოთ, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ეს მაინტერესებს რატომღაც ასე. ამ საიდუმლოს არ გაგითქვამთ. და ამ შემთხვევაში ნახოთ რა შეიძლება პირადში თქვენთან რაცლებები იქნება. მე გეტყოდით, რომ თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ აქ მოგწონთ ვიღაც არის ეს. კი, მაგრამ თან ეტყობა ვერ გადაწყვიტეთ, ეტყობა რაღაც არის კიდევ სხვა მიზეზები, ხო? შეიძლება
რაღაცის გამო დაიხიეთ უკან. მოდი ასე ვიტყოდი. აქ მანდა მაინც კაცო იმაზე კი არა რაღაცის გამო რომ ამბობ რომ всё შეიძლება ვიღაცას ანის მომენტიც იყო ეს თუ იქნება თუ არა და всё აღარ მინდა რაღაცა ესეთი პოზიცია არის ხო? მე არ ვიცი ახლა ეს ამ პიროვნებას ეხება თუ ზოგადად როგორ არის ეს უკვე დიაგნოსტიკებში გაარკვიეთ, მაგრამ აქ აშკარად არის ის მომენტი რომ სინამდვილეში თქვენზე არის დამოკიდებული აქ თქვენი ბედი გაიხსნება თუ არა. როგორც ეს გადაწყვეტეთ და თქვით დავუშვათ არა და რაღაც თქვენი თავი გადაიყვანეთ ისეთ ენერგიაში რომ შეიძლება იმედიც არ გაქვთ ხო რაღაცეებს. ესევე უნდა გადმოიყვანოთ ახლა დადებით პოზიციაზე თქვენი ენერგიები და უნდა თქვათ რომ კი მე დაოჯახდები, მე გავთხოვდები, მე ცოლს მოვიყვან და ასე შემდეგ. არ აქვს მნიშვნელობა აქ ახლა მამაკაცი მისმენთ თუ ქალბატონი. თქვენ უნდა თქვათ, ჯერ მოდი ასე ვიტყოდით, ჯერ ეს უნდა მოგინდეს სურვილი, ესე იგი რადგანაც ისმენთ, თან გაინტერესებთ, ეს სურვილი არის, ხო? ამიტომ აი ეს ჯერ თქვენ თავს უნდა გამოუტყდეთ და მე სამყაროს ხმამაღლა როცა იტყვი და სიტყვებს გამოთქვა უკვე აი თქვენი პირი წარმოსთქვამს თუნდაც საკუთარ თავთან მე არ ვამბობ კაცო მეგობრებში და რა ქვია ლოზუნგებით იაროთ და ტრაფარეთი გაიკრათ არა თქვენ თავთან ოღონდ სიტყვებს რომელსაც გაიგონებთ და ესე გამოთქვამთ პირდაპირ გესმით ხო ჩემი ეხლა აპარატურა სხვანაირად აი ვამოძრავებ პირდაპირ ტუჩებს არ გესაუბრებით რაღაცა ესე ხო უნდა ესე ზუსტად გამოკვეთილად თქვათ გააჟღეროთ ეს უნდა გააჟღეროთ რომ კი მე დავოჯახდები კი მე ცოლს მოვიყვან კი მე გავთხოვდები ეს უნდა დააფიქსიროთ ეს არის უკვე დაფიქსირება და აი ეს რაღაც არის გაიხსნება და მოიხსნება აქ მე ვერ ვიტყოდი რომ შეპირება არის აქ რამე ну ყოველ შემთხვევაში არ არის ეს ისეთი ის ნახეთ მაგასაც თავისი ტექნიკა აქვს იმ შეპირებებს ესე არ არის რა რაღაცა ახლა წამიერად ადამიანმა იმპულსურად უფრო სწორად გამოხატა თავისი რეაქცია და ეს ამას რამე დიდი მნიშვნელობა აქვს. არა, უბრალოდ თქვენ წარმოქმნით პატარა ბარიერი და ეს ბარიერი არის თქვენში და всё, თქვენ თვითონ არ ხსნით ამას. ამიტომ ეს სიტყვები უნდა გააჟღეროთ. კი, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ იმის პოტენციალი, აქ არის ადამიანი. თქვენს თითქოს ეს ამ ადამიანს რაღაცნაირად იცნობთ ან იცნობდით ყოველ შემთხვევაში შეიძლება კი ყოფილის ვარიანტიც იყოს ხო ანუ ყოფილი არა უფრო დიდი ხნის ნაცნობი მე ვერ ვიტყვი რომ ეს მანდ-მაინც ახლა გაიცნობთ და რაღაც არა არის თითქოს თქვენს ახლომახლოს ეს ადამიანი კარგი მე მაინტერესებს თქვენ ეს ყველაფერი დააფიქსირეთ რა იქნება რა სიზამს ეს ადამიანი გადმოდგამს თქვენთან ნაბიჯს ორი ერთნაირი არკანი საინტერესო ორი ერთნაირი არკანი და ნუ ცოტას და არის ნამდვილად არ ველოდი კი ნახეთ თქვენ თვითონ შექმენით, მოდი ასე რომ ვთქვათ, ეს კარმა და თქვენ თვითონ იტვირთეთ ხო არის ადამიანი, რომ აი თვითონ, რა ვიცი, უჩალიჩებს მის თავს. თქვენ თვითონ გაუჩალიჩეთ და ეხლავე თქვენ უნდა მოაგვაროთ ეს. ისევ აი თქვენ უნდა იტვირთოთ ეს. აქ თქვენზე არის ვიღაცისთვის ეს არის პირდაპირ შეიძლება ნახეთ მსგავსი რაღაც იდენტურ ვარიანტში ხართ ვინმე აი თქვენ შეგიძლიათ ეს მოაგვაროთ თქვენ და იტვირთოთ თქვენს თავზე ხო
სურვილი. მერე ამის დაფიქსირება და მერე უკვე გაიხსნება. კარგი, რას იმოქმედებს ეს ადამიანი, თუ იქნებით ამ ადამიანთან ბედნიერი, მოდი ეს ვთქვათ. თქვენ თვითონ ხართ ისეთი ნახეთ, ისეთ ტალღაზე და ისეთ განწყობაზე, მე ასე ვიტყოდი, რომ აქ ალბათ იმედიც არა გაქვთ, რომ კაი დავაფიქსირებია, ცხა იქნება. არა, ესე არა. რაც ხა იქნება, მოდი მოვსინჯავ, ესეთი ენერგიით არ უნდა დააფიქსიროთ. თქვენ თვითონ არ გჯერავთ აქ თქვენი წარმატების. თქვენ თვითონ არ გჯერავთ, რომ რაღაცა შეიცვლება და თქვენ როგორ გინდათ ახლა დააჯეროთ სამყარო და ძალები, თქვენს ირგვლივ, რომ თქვენ ამისთვის მზად ხართ. ამიტომ ჯერ თქვენი ნახეთ, თქვენი თავზე უნდა იმუშაოთ, თქვენ უნდა დაიჯეროთ ეს. თქვენ უნდა გამოხვიდეთ ამ პროგრამიდან, დაპროგრამებული პროგრამიდან, რომელიც თქვენ წარმოქმნით. აქ ჯადუ არ არის კაცო, აქ რამე ნეგატივი არ არის, ის მომენტი არ არის, რომ რაღაცა ეს ჩაკეტილი, დაფარული და ასე შემდეგ იყოს. კარგით ნახოთ, რასი თუ იქნებით ბედნიერი, მოდი ასე ვთქვათ. თქვენ არა და იქნებით კი, რა თქმა უნდა იქნებით, ამას გრძნობთ, მაგრამ შეიძლება ძალიან იშვიათად ან რაღაც აი ძალიან შინაგანად სიღრმეში არის თითქოს ჩაფლული ეს ყველაფერი. თან გინდათ დაჯერება, თან რაღაცა აი არ გიქმნით გარემოება, პირობას. ეს გარემოება თქვენ უნდა შექმნათ, აქ არ არის არაფერი დამაბრკოლებელი. უბრალოდ თქვენ გაქვთ რაღაც ეს ყველაფერი ჩახურული, ჩამარხული, ხო? ამიტომ ამაზე უნდა იმუშაოთ. კარგით რა იქნება თქვენს პირადში, რაც ოჯახი. როგორი ოჯახი იცით? მე როგორი ოჯახი. როგორი ოჯახი იცით? ხვავიანი. აქ ხვავს მე როგორც ადამიანების სიმრავლეში ვიძახი, გულისხმობ ამ წუთში, ასევე ფინანსური კუთხითაც ვიძახი, გულისხმობ, ანუ ნახეთ, შეიძლება ის იყოს ამ ოჯახს რომელსაც შექმნით, არ ვიცი, ბევრი სული ფიქსირდება, ან გამრავლება გელოდებათ თქვენ თვითონ, ხო? ტყუპი რომ მიაყოლოთ ყოველ წელიწადს, კი იქნებით უცებ ერთ-სამ წელიწადში 8 სული, ხო? 2 თქვენ და 2 ტყუპებით რო იყოს 6 სული. ეხლა რომ მომწეროს ვიღაცამ ცოტა ხანში რა ესე ერთი ტყუპი მყავს და კიდე ტყუპს ველოდები, ან ესა რა ქვია, მე 1-3 წლის მერე ნამდვილად ესე იყო. ხო, ან ეს ვარიანტი, ან უბრალოდ ამ ოჯახში აი ბევრი ხალხი არის დედმამიშვილები, ხო? მე ასე გეტყოდით, რომ კი ეს იქნება წარმატებული, მაგრამ მართლა ძალიან მოძრაობა არის ამ ოჯახში. მაგრამ ფინანსური კუთხეც მოგვარებადი არის. იმედი ეს ინფორმაცია გამოგადგება დღეისთვის. სულ ეს იყო და ბოლოში გაგიჟღერებთ. ქალბატონო ნინო, ეს გაშლა არ არის, ხალხს დაკარგავ, ის მას დაკარგავ, ამას დაკარგავ. ხალხნო, ზოგ ვიდეო ჩანაწერებში გაგესაუბრები და არეკლამებო. და რეკლამასა დაინახამ ხალხმა, მე ვერ მივხვდი, ვერ გავიგე, ეს ერთი რაც არის, ვერ ვისწავლე ზუსტად დარეკლამება. და გააზიარეთ, დალაიქეთ და ასე შემდეგ. გადაყევით რეკლამასო და აი რომელ ვიდეოში ვარ ეს რეკლამა საინტერესოა. მე კიდევ ზოგ ვიდეოში გაგესაუბრებით, ზოგ ვიდეოში ესეთი გაშლები იქნება. ეს არის ჩემი გვერდი,
როგორც საჭიროდაც ჩავთვლი, ისე წავმართავ მე აქ ვიდეოებს და თქვენ მაგის უფლება არ გაქვთ რაღაცები მიმითითოთ, რა დროს რა ჩავწერო და იქ რეკლამა გავაკეთო, თუნდაც ასე იყოს, თუ გაშლაზე ვისაუბრო, თუ რაღაცა შენიშვნები მოგცეთ, თუ არის ეს რა თქმა უნდა საჭიროდ. მე როგორც ჩავთვლი საჭიროდ, ისე მოვიქცევი. ეს არის ჩემი გვერდი, თქვენ ნუ შეწუხდებით მაგაზე, მე ვის დავკარგავ, რას დავკარგავ. თქვენ მიხედეთ თქვენს გვერდს და თქვენს თავს. არ გსიამოვნებს, არ არის მისაღები, ყველა ვიდეო არ არის აუცილებელი მოისმინო, რომელი ვიდეოშიც დაინახავ, რომ შენთვის არის ის მოისმინე, თუ არ და შეგიძლიათ საერთოდ კი ბატონო დატოვოთ გვერდი. დაკარგეთ უკვე, ხო, კარგად რომ იცოდე, მე პირდაპირ მიგაბლოკე, მაგრამ შეიძლება გარედან ისევ დაძებნო და მოისმინო, ამიტომ ხო, ჩემი რეაქციები ესეთი არის. დაგემშვიდობებით.